ისელ მოდელ მენეჯმენტი იწვევს 14-დან 22 წლამდე გოგონებსა და 16-დან 25 წლამდე ვაჟებს საერთაშორისო სამოდელო კონკურს ელიტ მოდელუქში მონაწილეობისთვის. გამარჯვებულებს მსოფლიო ფინალზე 730.000 ევრო საპრიზო ფონდი ელის. მსურველებს რეგიონული კასტინგებში მონაწილეობის მისაღებად შეუძლიათ უფასო ონლაინ რეგისტრაციის გავლა ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე ან ნიკო ნიკოლაძის 6 ნომერში. თელავში რეგისტრაცია გამგეობის კულტურის სამსახურში მიმდინარეობს. 27 ივლისს კი დარეგისტრირებული კანდიდატების შერჩევა თელავის თეატრში 14-დან 17 საათამდე გაგრძელდება. კონკურსის ერთ-ერთი პარტნიორი ტელეკომპანია თანამგზავრია. ყოველწლიურად ტარდება ელიტ მოდელუქის კონკურსი, რა თქმა უნდა, ატარებს იმიჯ ცენტრი და წელსაც ტარდება ელიტ მოდელუქის კონკურსი და წინა შესარჩევი კასტინგები მთლიან საქართველოს მასშტაბით ტარდება და კახეთში იქნება თელავში კონკრეტულად თეატრთან 27 ივლისს. ყველას ვისაც სურს მონაწილეობა მიიღოს, რა თქმა უნდა, ლამაზ გოგონებს 27-ამდე შეუძლიათ მოგზაონ თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობის კულტურის სამსახურში და რეგისტრირდნენ, ხოლო 27 ივლისს კვირას მოგზაონ თეატრთან პირველი საათიდან.